აბა, ქალბატონი მეტიკო, 83 წლის, როგორც ეწვამს ქათამს. აბა, ქალბატონო მეტიკო, აბა. ეს რა არის? კეცები, ხო? კეცები. აჰა. აა, უნდა მოგასუფთავო, ის ხო ის იყო წითელი, კაცი. აა, შემდეგ რას ვაკეთებთ აბა? აჰა. აჰა. აჰა, ესე იგი უნდა შედვა შიგნი. შიგნი შეწირე, შიგნი. გაჩერდი ეკა. აა, ხო? მერე ნაკვეთს. აჰა, მერე მოდის ქათამი. ხე, აბა მაჩვენე ქათამი? აბა ბატონო, აბა ჰე. წააგე მარიზი. აჰა. და ეხლა? დავაჯდე ეფარება და ეფარება. ხო. ეს მეორე კეცია, ხო? აჰა. გუვაშენებელი. ცეცხლი არ მეეკიდოს ქათამს. არ მეეკიდება. ესე სუფთავდება და ეხლა რას კვებით? ეხლა დავაფარე თავზე. აა, ხო? დავაჯდე ეფარე. მერე? აჰა. ეხლა რას შვებით? ეხლა შეწიე შიგნი, ეს შეწიე შიგნი, თვითონ შეწიე. მიდი ნელა, ნელა, ნელა. მიდი, მიდი, მიდი. გაჩენი იყოს ახლა ასე. აჰა, მერე რას შევ ახლა? რა შვები? ეხლა ნაკვერცხლები. აა, აა, ხო? აა. მეყოფე ეს. აა. აჰა. აჰა. თავისუფალია. და რამდენ ხანში იქნება ეხლა მაგე? იქნება რა. რამე ამობრუნება არ ჭირდება? არაფერი არ. არაფერი არ. ვა, ერთი ვნახოთ დავაგემონოთ.